მინდოდა ამ თემაზე გავრცელებულიყავი, მაგრამ აი მაშინ წავიკითხე გუშინ ქრონიკაში, სცენაკში რა ხდება. ძაღლი პატრონს არ აცნობს. 92 წლიდან ვინც კი საარჩევნო მამოძაღლობაში მონაწილეობას იღებდა, ისევ ის ხალხი არის და ესე იგი რომელი პარტია, ესე იგი იქ რამდენიმე პარტია, ვისაც ნახეთ ინტერნეტში, ესე იგი სხვადასხვა პარტიების ესე ვთქვათ წარმომადგენლები ოლქებში ყველანი ნაციონალები ყოფილან. მე არ მინდა კი, ნამდვილად ასე. ეს ნამდვილად ასე არის. ტელევიზიაზე ითქვა, ის რო არის კიდევ ის დავით აიას ერთი კაცი პარტია იქა სულ ყველგან არიან ნაციონალები და ეს ერთიანი კასტა არის რაღაცა, ვინც არჩევნებზე, არჩევნების დროს საარჩევნო აი ამ ადმინისტრაციაში ფულს შოულობენ და აი რიგი დგას და სულ ყველა თურმე მოქოქილი არის, რომ ნაციონალები გაიყვანონ და ახლა 13-დან 13-ვე თუ ნაციონალების დამკვირვებელი იქნება, იქნა რა თქმა უნდა, იქ სიასაც თვითონ შეავსებენ და იმასაც ბიულეტენსაც თვითონ მოალამაზებენ. მოგეხსენებით მაგაზეც, რა თქმა უნდა, ჩვენ.